ორი უნიჭიერესი და ულამაზესი მომღერალი შემობრძანდება ახლა ჩვენი შოუ სტუდიაში. ნუცა თოფურია და მარიამ შენგელია. გამარჯობა. მოგესალმებით, შემოდით ახლა ადამიანობა. ეს იგი თქვენთან ერთად შემოდის სილამაზე, გაზაფხული მშვენიერება და ახლაც არ არის გამონაკლისი შემოანათებთ ხოლმე როგორც ყოველთვის. ჩვენი ტრადიციული შემოსვლით შემოვა. კი, კი, კი. ძალიან გვიხარია თქვენთან ერთად ვართ, კი გვიხარია ძალიან და რაღაცა ძალიან კარგი გარემო გვხვდება სულ აქ და ძალიან დიდი მადლობა ყველას. აქ ვიცხართ. ჩვენ ძალიან გვიხარია თქვენი მოგზაურობა და ხან ერწყმის თქვენი ჩასმულობის სტილი ერთმანეთს, ხან კონტრასტულად. ეხლა რაღაცა უფრო კონტრასტულად აღარ თქო, რა წოდები. კი, აი, ყოფილი შემთხვევები სხვა დროს რომ მართლა არ გაგვითვლია წინასწარ, არ დაგვიგეგმოს და ერთნაირად. აბსოლუტურად ერთნაირი ორეული. ჯერ რაღაცა მეცო მართლა. მართლა. Ну, შეიძლება დაემთხვეს რომ რაღაც ჯინსი გვეცვას ორივეს და მაისური ერთნაირი და წითელი პომი. ანუ ეს ემთხვევა ხანდახან და ვართ ხოლმე ტყუპები ვით და მაგრამ დღეს გავიყვიძა ბედნიერ ხასა ძირთადილით ადრე რომ ვიყვიძა ხოლმე ცოტა ხასიათოვა. მაგრამ არც უნდა ეკონტაქტოთ და აურეკოთ. და მოკლედ დღეს ახაც ბედნიერი გავიყვიძა, იმიტომ რომ გაზაფხულია, კარგი ამინდია, კარგი განწყობა მზე და ვარდისფერი. კი. ეს არის ნაი. რამდენიმე თვეა ჩემთან არ ყოფილიყავს, მაგრამ ასეთ ენერგიულ და კრეატიულ ადამიანებს სიახლე არ დაელევა და მოდი და სიახლებზე გვითხრა. დაიწყე. დავიწყებ. ესე იგი, ჩემთან არის მნიშვნელოვანი სიახლე ჩემს ცხოვრებაში ის, რომ გავხდი თვალსა და ხელს შუამ სახიობი. ხო, ბაბაკაცო, ეს ვადევნე ბლაგ პროცესს. სიხარული ფაქტორი. იმიტომ რომ ეს თავი პირველი ალბათ ყოველთვის განსაკუთრებული იქნება, ეს ყველაფერი რაც ჩემს ცხოვრებაში ხდება, ეს როლი და რებებს მიღმა გაზაფხულია რომელიც შევასრულე. მე ვიწერა 7-ჯერ ვიყავი. 7-ჯერ ვიყავი და მაგა მე 7-ეზე ყველაზე მეტად ვიტირე. ანუ აი იმდენად, ანუ ხა შეიძლება მოგეზდეს რაღაც, ნუ არა. მართლა 7-ჯერ არ ნამყოფი და მე მესმის ხოლმე მარიამის ტირილი იქ. იმიტომ რომ ხო აი ეს დრამატულ სცენებში მარიამის სულ ტირის და ბოლო მოსვლაზე თურმე ვეღარ გაუძელიო, ჩავიდა მანქანაში ვიტირე და მე ამოვედი. ხო და აი არ ვიცი, ხო შეიძლება სადღაც რომ აი მიხვდე რომ იცი ესეთი ამბავი რო არის და აღრტიროდ. არა. არა ტირის. და მეორე მნიშვნელოვანი ამბავი რაც არის, გამოვიდა ჩვენი მეორე სპექტაკლი ახმეტელის თეატრში ხანუმა. ო, ვიცი რომ ძალიან წარმატებული ჩაიარა ყველაფერმა. და თანიქ თამაშობ სონას, იგივე ქეთოს. ხო და რაღაცა ძალიან ძალიან კარგი ამბები არის ჩემთან და ეს მე მიხარია. ხო და აი მარიამი თავს ამბებს მოყვება. ჩემთან სიახლე, ნუ მე მსახიობი არ ვარ, არ გამომდის ალბათ და არ შემიძლია, არ არის სიახლე მომღერალი. ნუ სასაზე გრეგორა თავიდან. კი, მომღერალი ვარ ისე. თუმცა სიახლე ის არის რომ წისქვილის თეატრში დაიდგა უკვე 60-იანების საღამო, რომელს ამ პროექტს გვია ექო და ამ პროექტის ერთ-ერთი მონაწილე ვარ და ძალიან ძალიან მაგარი ამბავია, იმიტომ რომ 60-იანების საღამო იყო მართლა. დიდი სიამოვნებით ვნახავ შემდეგ ჯერზე, როცა იქნება ამის საშუალება. უსა რა ვიდა კითხო. ორი მიმართულების თოფურიები იკვეთება. ერთი აი ესეთი ნაზი სენტიმენტალური ჰაეროვანი და მეორე მებრძოლი და დამანგრეველი. იმიტომ რომ ესე იგი ჩვენი ილია თოფური ანგრევს ყველაფერს UFC-ში. მაგრამ რა მინდა კითხო? შენთანაც ხო, მასთანაც ხო არის ეს მებრძოლი ამბავი და აქაც სამსახიობო ნიჭით ხო არის ეს ასე თქვათ? აი, ნუცაში ორივეა. ნუ ეხა UFC თუ არა, ზოგადად მებრძოლია ძალიან და ხო ორივე. ფიზიკურად არა შინაგანად მე ყოფილვარ მებრძოლი და ეს მე ფიზიკურად რა საინტერესო იქნება? ეს მე დამანახა. ფიზიკურად შენ ასევე გეეჭვებოდა, მაგრამ რა ჩემ ფიზიკური გამძლეობა გამოიჩენ ცეკვარვარსლოებში? ჩემ გონი UFC-ში რომ მოინდომო, ვერაფერი დაგიგება. ისე ილია თოფურიას მართლა უდიდესი სიამაყით და სიყვარულით მოგიწევთ. აუცილებლად მოვიკითხავ აქედან ჩვენს ამაყობის. გამიდა სიკიდე კითხო რომ ხომ არ შემცირდა შემთხვევით შენთან თაყვანის მსმებლების რაოდენობა რომ შარის თავი არ ამაკ ილიას ბიძაშვილია და თავი დავალებო თოფია. ხო არ არის ესეთი ამბავი? ფათი შორის ანუ ძალიან ბევრი მეკითხება რომ შენი ნათესავი ხო არ არის, ანუ იმ ახლობელი ხო არ არის. მაინც, მაინც. მაგრამ იცით რა, რაღაცა არ შემცირებულ. ანუ ამან გავლენა არ მოახდინა ჯერჯერობით. ჯერჯერობით. ბაღა! რადგან ილია ვახსენე თოფურია ეს ყველაფერი თქონდა გამარჯვებას უკავშირდება და არ შეიძლება რომ ჩვენ საერთოდ დიდ გამარჯვებას არ შევეხოთ 26 მარტის ფეხბურთს მით უმეტეს მე წავიკითხე შენი პოსტი რომ
Dav karge fakto privat sneva oda. Es koi koi skiri spendin zere I kotu rogo. Sevam kada sami švidze. Anoj mart la šokira bol. Zoga da dano iti tar pegburt esero raga sa buk ureb da da anu ambavi ara magram. Sakartveloze tam anu tirodi boloh mazeb kiodi. Raga sa nu barši buk ureb da temit ora bilete bi fizik ora da ar sevam da da. Mgerodi. Vela herx mi. Ha mgerodi tk tank ida er te tarena za sadac mizugnili anu aman biskamora e gambavi da. Moklet barši vi. Avi da kvela utsno bi adamjani ve khud abodi tertane tarvitsno bi anu sastaulis. Սաղոցարի դղայիկ, ոտ այդ արմին դարով արդամավից ունել ալբոտոտոս։ Արա, թան Մարիամի, ձալիան եմ զադեմ ոտ ամիս բիլետեմիստույս Սաղոցար ոստեպս ուծղունի դա, դա ձալիան բերս վիցինոտի Հատոլի է դիշեր աշվելի հիմցրով գերիս։ Այս իղով մի ուղադավոտ իմսարով մագդրոս պրեմիերիստույս մզադեպայիկո ձալիանա ակտի ուրի, դա իրոգորի մյուս կոնդայիցրով այդ ամի թարպչերդամիտ, կի արը ռեժիսորի ան, խվել այդ արմե գուրը բիչի են բատոնի արը կաղաչեր է տրեպետիցի այդ դավսխետից, նուծոտա կաղոպիլաբույ ուղավիտի միտ որումուծ էլեպոնեպշի ուղուրավիտ, պարա